ეს არის ბოილერი, რომელსაც უკეთებთ combustion test-ი CO-ს უმოწმებთ. მას აქვს ქუდი, რომელსაც აი აქედან ჰაერს იღებს. vent hood ქვია. პირველი და ყოველთვის უნდა მოხდეს მის ქვემოთ. ანუ მას შემდეგ კი არა, რაც ჰაერი შეერევა, ანუ ჰაერი სანამ შეერევა, მანამდე უნდა ჩავთვალოთ ეს პრობი. პირველი მომოწმებთ სახლის კარბონ მონოქსიდს, აი აქ. ახლა მე ზემოთ უნდა შევამოწმო მაინც კარბონ მონოქსიდი, მაგრამ ეს უბრალოდ რომ დავიწყოთ, ეხლა ვამოწმებთ. იწყება 20% ჟანგბადით. შემდეგ რაც პრობი უკვე დაიწყებს ჟანგბადის წაკითხვას, CO-ს წაკითხვას, ტემპერატურის წაკითხვას. შეგვიძლია გავაჩეროთ. შემდეგ მას მოყვება პრინტერი, რომელიც ყველაფერს ამობეჭდავს. რაც შეეხება აი ეს ხვრელი, რაც გავაკეთეთ, ეს უნდა დაიფაროს წესით, წითელი სილიკონით. ამ შემთხვევაში დავფარავთ უბრალოდ. მივუკრავთ აი აქ. აუცილებლად ამ ინფორმაციას ვინახავთ. კონკრეტულად აქ მოცემულია ჟანგბადი 6%, 17 კარბონ მონოქსიდი, 86% არის ამ ფეჩის დღევანდელი efficiency. უბრალოდ ეს ბოილერია. ის ამბობს, რომ დაახლოებით 84% უნდა იყოს. თითქმის ახლოს არის ძალიან და ტემპერატურა, ახლა ვეძებ აქ ტემპერატურას საწერია. ნუ ვერ ხედავ ამ მომენტში, 206 აგერა წერი. ანუ ფლუს ტემპერატურა, გამონაბოლქვის ტემპერატურა 206. ეს მეტია სინამდვილეში აქ. ახლა მე დიდხანს არ გავაჩერე. ეს არის CO-ს ტესტი. რაც შეეხება ბოილერი, აბსოლუტურად სწორად არის აწყობილი. აქ არის შემომავალი წყალი. დასაკეტი აქვს ორივე მხარეს, ერთიც და მეორეც. აი აქ ეს შუაში არის ჩასმული, სერვისისთვის ძალიან ადვილია. თვითონ ბოილერს რო დაჭირდეს სერვისი, მთელი სახლის წყალი გადაიკეტება აი აქ და მეორე ადგილას. ეს არის დაბალი წყლის სენსორი, თუ წყალი იქნება დაბალი, გათიშავს. სირკულატორი სწორად არის დაგებული. ჩვენ როგორც წესი ამას ვამაგრებთ რითენზე. შეიძლება supply-ზეც დაამაგრო, მაგრამ რითენზე და supply-ზე დაუმაგრებიათ. ჩვენ ყოველთვის რითენზე ვამაგრებთ. და წნევაც არის სულ რაღაც 17-18 პაუნდი დიდი სახლია სხვათა შორის და ცოტა მეტია ვიდრე 12. დაახლოებით 18 პაუნდია. ყოველთვის უნდა დავწრიტოთ gauge დაბლა, რომ არ გაიყინოს ზამთარში. და ეგრე დაწრეტილ მდგომარეობაში უნდა ჩავდოთ აი ეგრე, რომ დაიწრიტოს. სულ ეს იყო ახალი ბოილერია. ძალიან სწორად აწყობილი, კარგად გაკეთებული. აქ არის ძველი ტენკი, აი ტენკისთვის გაუკეთებიათ იზოლაციის ვალვი, ცოტა ზედმეტი იყო ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ უკვე არის აქ აი იზოლაციის ვალვები, მაგრამ ძალიან მაგარი რაღაც არის მომავალში.
ტენკის გამოცვლა როცა დაჭირდებათ, უბრალოდ გადაკეტავს, აი აქ სპეციალურად მოხსნა და აქ იმას მოხსნის, დააგებს, გადაკეტავს, გამოცვლის და შემდეგ იგივე. ეს იმიტომ რომ თვითონ customer-ს არ შეეშალოს და არ დაკეტოს. ძალიან მნიშვნელოვანი ამას pressure relief-ი, რომლიდანაც გამოდის დასაწრეტი, უნდა იყოს იატაკიდან 6 ინჩის, მაქსიმუმ 6 ინჩის დაშორება, მეტი არა და არ უნდა კონდეს აქ ხრახნიანი თავი, რომელზეც რაიმეს დახრახნა შეიძლებოდეს, ეგრე არ უნდა კონდეს. სულ ეს იყო და კიდევ ერთი რაც მინდა დავამატო, ავტომატური ჰაერის გამშვები. ანუ ჰაერს ავტომატურად აცლის წყალს. აქ წყალი გაივლის, თუ კი ჰაერი იქნება, ჰაერს ავტომატურად მოაცილებს. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია. აბსოლუტურად სწორად არის აწყობილი, რასაც ვხედავ.